ვაგრძელოთ BMG Drive-ს ოლოსთან პარტნიორობით და მეგობრობით. აი ამ შესანიშნავი X60-ით მივაკითხავთ დღეს რეჟისორს, მსახიობს და თუმანიშვილის თეატრის დირექტორს ზურაბ გეწაძეს, რომელიც უკვე გველოდება და დროა მისკენ დავიწყოთ. გამარჯობა. აბა როგორ ხართ? კარგად, თქვენ როგორ ახართ? კარგად. მოვიხსნი პირბადეს. ბატონო, მე ვიქნე მაინც ბრენდირებული პირბადი. იგი კარგი სიახლეებით მინდა რომ დავიწყოთ საუბარი. რომელიც თეატრების მათ შორის თეატრების ამუშავებას ეხება. 15-დან უკვე შეგიძლიათ რეპეტიციების დაწყება. ოფიციალურად 1 აპრილიდან უკვე მაყურებელს მიიღება. იცით თუ არა კონკრეტული მათ შორის რეკომენდაციებიც, რაც უნდა გაითვალისწინოთ 15-დან და შემდეგ 1 აპრილიდან და როგორ ემზადებით? რეკომენდაციები და რეგულაციები არ შეცვლილა, რაც იყო მანამდე თეატრებთან დაკავშირებით. ჯერჯერობით იგივე დარჩა და ეს რეგულაციები და რეკომენდაციები ზეპირად ვიცით. ფაქტიურად თეატრის ხელმძღვანელობა. მაგის დრო გქონდათ რომ დაგიზეპირებინა. კი, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ კიდევ 1 ოქტომბერს ვემზადებოდით იმისთვის რომ გაგვეხსნა სეზონი, მაყურებელი მიგვეღო. რეგულაცია არის ასეთი რომ მაყურებლის მიღება, წარმოდგენა და შემდეგ მაყურებლის გასვლა შენობიდან არ უნდა აღემატებოდეს 3 საათს. ხო. შესაბამისად სპექტაკლები ისეთები შევარჩიეთ, რომ სადაც არ არის ანტრაქტი, ეს მოთხოვნაა ერთ-ერთი, რომ ანტრაქტი არ იყოს და იყოს ერთმოქმედებად სპექტაკლები, არ უნდა იყოს ფურშეტი ან კვების ობიექტი იქვე. და ის რეგულაციები ყველა თქვათ ნებისმიერ მოლში რაც არის ან თერმოსკრინინგი რა თქმა უნდა ყველანაირი საშუალებებით შეიარაღებულები ვართ უკვე ასე ვთქვათ რომ მივიღოთ მაყურებელი. ფინანსური ნაწილიც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თქვენ რეალურად იყავით გარკვეული შემოსავლის გარეშე, რაც უკავშირდება ხო მაყურებელს ბილეთებს, მაგრამ ხარჯები ჰქონდათ მაინც წლის განმავლობაში. როგორ მოახერხა თეატრმა აი ამ ხარჯების აღება მსახიობებთან მიმართებით მათი შემოსავლები, ასე ვთქვათ, რამდენად იყო შემცირებული, მოკლედ ეს ფინანსური დეტალები როგორ გადაიარეთ? პირველ რიგში უნდა ითქვას, რა თქმა უნდა, ის რომ ჩვენი თეატრის ბიუჯეტის 100% არის ხელფასები. აი სხვა ხარჯებს უკვე თეატრი იხდიდა შემოსავლებიდან. ეს სხვა ხარჯები არის ახალი სპექტაკლის დასადგმელად საჭირო თანხები. ეს არის კომუნალური თანხები, რომელიც ძალიან ძვირი უჯდება თეატრს მოგეხსენებათ და აი ეს პრობლემები შეგვექმნა ისევე როგორც თითქმის ყველა თეატრს თბილისში. იმიტომ რომ ძირითადად თბილისის თეატრების ბიუჯეტები არის ხელფასებზე გადანაწილებული. ჩვენ მივმართეთ ამ შემთხვევაში სამინისტროს განათლების, კულტურის, მეცნიერების და ეს უდიდესი სათაურის სამინისტრო არის. იმედია გამოეყოფა, არის ამაზე უკვე საუბარი და გვეშველება ჩვენს. მივმართეთ თეატრებმა, იმიტომ რომ გამოუვალი სიტუაცია იყო და აი ეს კომუნალური ხარჯები სამინისტრომ დაგვიფარა. წლის თუ რამდენიმეთვის როგორ იყო შედახება? არა, ეს იყო კვარტალის, ანუ კვარტალურად დაგვეხმარა. ანუ მთელი წელი 2020 ჯამში მთლიანად ფაქტიურად 2020 წელი. ჩვენ რაც ვეღარ გადავიხადეთ, იმიტომ რომ 2020 წლის დასაწყისში პირველ კვარტალში ჩვენ პრობლემა არ გქონია, იმიტომ რომ შემოსავალიც გქონდა რაღაცა ნაწილი და როცა ის გავხარჯეთ და უკვე დაიწყო შემდეგი კვარტლები უკვე თანხა აღარ იყო. ეხლაც იგივე სიტუაციაში ვართ. ეხლაც ველოდებით სამინისტროსგან რომ დაგვეხმაროს ეს კომუნალური ხარჯები და სხვა ხარჯები
აგვინაზღაუროს. ანუ მოთხოვნა რამხელა იყო, ანუ რა რესურსი გამოყო სამინისტრომ თეატრებისთვის და რამდენი თეატრი იყო ალბათ მუზეუმში ჩართული, გარდა თქვა თქვენი თეატრისა, ყველას შეეხო თუ არა ეს? ფაქტიურად ყველას შეეხო თბილისის თეატრებს გულისხმობ, მე ვიცი რომ თბილისის თეატრებს შეეხო, იმიტომ რომ სწორედ თბილისის თეატრებს აქვთ ეს პრობლემა. რეგიონში უფრო ნაკლებად არის, იქ უფრო გათვალისწინებული იყო მე როგორც ვიცი კომუნალური ხარჯები, იმიტომ რომ რეგიონის თეატრებს უფრო უჭირთ ამ ხრივ, თქვა შემოსავლის მოძიება და თანხების დაზოგვა რაღაცაზე, ამიტომ იქ უფრო ეხმარებიან ამ ხრივ და თბილისის თეატრებს მე ვიცი რომ ყველას დაეხმარებიან და იმის მიხედვით რამდენი ქონდათ ხარჯი. ანუ ჩვენ წარუდგინეთ სამინისტროს ხარჯები კონკრეტული ციფრები და ზუსტად ის თანხა აგვინაზღაურეს და ასე რომ ჩვენ წყნარად ვიყავთ. ხარჯები როგორ გითხრათ, ხაი თვეში მაგალითად 5000 ლარი მხოლოდ გათბობისთვის გვჭირდება. ეს მინიმუმ გააჩნია ზამთარს. ეხლა გაძვირდა თან. ეხლა გაძვირდა, ეხლა წყალიც გაგვიძვირდა და გადასახადიც წყალზე აიწია და ნუ ყველა რა თქმა უნდა ყველაფერი ძვირდება და შესაბამისად ჩვენც უფრო და უფრო გვიწევს კამრების შემოჭერა ასე ვთქვათ. შესაძლებელია თუ არა რომ თეატრით გავაკეთოთ ბიზნესი? ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ ამაზე ძალიან ხშირად მიდის ხოლმე საუბრები, კამათი, მსჯელობა არათეატრალების მხრიდან, იმიტომ რომ ვინც ვთქვათ კარგად არ არის ჩახედული თეატრის სტრუქტურაში ჩვენ ქვეყანაში, მას სულ უჩნდება კითხვები, რომ აი რატო არ შეიძლება რატო ვაფინანსებთ? რატო ვაფინანსებთ, რატო არ შეიძლება რომ თეატრმა თვითონ მოიძიოს ეს თანხა და იყოს ან რატო არ შეიძლება რომ გამდიდრდეს თეატრი და შეხედოს როგორც ბიზნესი. სოფლიოში მე მგონი არის ორი ქუჩა, სადაც თეატრი არის ბიზნესი. ეს არის ნიუ-იორკში, ბროდვეიზე და ეს არის ლონდონში რამდენიმე თეატრი, რომელიც კომერციულ სპექტაკლებს აკეთებს მხოლოდ და მას გათვლა აქვს მხოლოდ კომერციულ. ისინი აკეთებენ შოუებს და იქიდან შემოზდით ძალიან დიდი თანხები, მაგრამ ის არ არის სარეპერტუარო თეატრი და აი აქ არის უკვე ვეჯახებით უკვე აი ასე ვთქვათ პრობლემას, რატომ არ შეიძლება სარეპერტუარო თეატრი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ზოგადად სოფლიოში სარეპერტუარო თეატრები ვერ იქნება ბიზნეს მომგებიანი. იმიტომ რომ სარეპერტუარო თეატრი, აი ჩვენ მაგალითად რეპერტუარში გვაქვს 25 სპექტაკლი. ეს სპექტაკლები არ არის ყველა გათვლილი კომერციაზე. და საერთოდ მოდელი ხო კომერციული სპექტაკლის არის სხვა, ანუ ჩვენ მაგ შემთხვევაში სხვანაირად უნდა დავიწყოთ ფიქრი. ჩვენ უნდა მაშინ შევქმნათ ერთი სერიოზული ისეთი ნამუშევარი და ძირითადად გამოკითხვებით დადგენილია და კვლევებით, რომ ეს არის მუსიკალური სპექტაკლი, მუსიკალური კომედია თუ იქნება, შოუ რაც არის. ის არის მომგებიანი და მაშინ უნდა დადგა ის რამდენიმე დღის საინტერესო ვიდეო ნახე შარშანდელი 5 თებერვლის იყო თუ არ ვცდები მე ფელირი გადიოდა და იყო დიდი რიგი იქ სასიამოვნო რიგი ხა ისეთი ზოგანი ეხა რიგები რაც არის ეგ ცუდი რიგებია და კარგი რიგი იყო მოკლედ ის რიგი იყო სხვათა შორის ის რიგი არის გადაღებული დილის 11 საათზე და სპექტაკლი დანიშნულია 3 კვირის შემდეგ. რა ტიპის დახმარება შეიძლება, ასე ვთქვათ, კიდე მიიღოთ განათლების სამინისტროსგან, ანუ რა გჭირდებათ, რომ ეს წელი რაღაცნაირად ეს შემოსავლები დააბალანსოთ და სულ სუბსიდიაზე არ იყოთ, ვთქვათ, მე კომუნალური გულისხმობ ცხადია და სხვა ხარჯებს. სამუშაოები ძალიან რთული იქნება, ერთ-ერთი რთული იქნება მაყურებელთან ურთიერთობა, იმიტომ რომ მაყურებელიც უნდა დარწმუნდეს, რომ უსაფრთხოა თეატრში მოსვლა, თუმცა არის მაყურებელი, რომელიც უკვე წერს და არ ჩერდება მთელი ამ
პანდემიის განმავლობაში და ითხოვს რომ დაანიშნეთ სპექტაკლები და რატო არ იხსნებით და ასე შემდეგ. შემოსავლები იქნება ძალიან მწირი, მაგრამ აქ ისევ იქავართ ჩვენ რომ ჩვენ რა გვინდა, ჩვენ გვინდა რომ თეატრი გქონდეს. გვინდა რომ კულტურამ იმუშაოს. აი მიდგომა მაგალითად ახლა მე ხშირად მომყავს ხოლმე ესეთი მაგალითი. რატომ არ არის სკოლები კომერციული? არის კომერციული სკოლები, მაგრამ ზოგადად განათლებას ჩვენ ქვეყანაში აფინანსებს ხო სახელმწიფოს, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი მოქალაქეები იყვნენ განათლებულები, ხო, კონდეთ ზოგადი განათლება. აი ჩვენ გვინდა რომ კონდეს კულტურა. თუ გვინდა კულტურა, მაშინ სახელმწიფომ უნდა შეიმუშაოს პოლიტიკა, რა თქმა უნდა გამოყოს თანხა. აქ არ არის საუბარი, რა თქმა უნდა, ამას მიდის კამათი სულ და სიამოვნებით მე ყოველთვის ჩავერთვები ამ კამათში, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემა, როგორი სტრუქტურით უნდა იყოს მოწყობილი თეატრი. როგორი თეატრი უნდა, როგორ უნდა მუშაობდეს და თქვათ იგივე დაფინანსება როგორ უნდა მიიღოს. მაგალითად არის საზღვარგარეთ თეატრები, რომლებიც არიან ასე ვთქვათ პროგრამულ დაფინანსებაზე. ჩვენთან ასე არ არის. ხო, მან მნიშვნელოვანი კონტროლის მექანიზმებიც, იმიტომ რომ ის გეგმა უნდა შესრულდეს, მაშინ ვიღაცა უნდა აკონტროლოს კარგად. აუცილებლად მას აკონტროლებენ. ჩვენთან სამინისტროს კონკრეტული ცალკე სამინისტროს არ ქონის პირობებში არ თულდება, ეგ ანუ საჭიროება დგას დღეს კულტურის სამინისტროს ცალკე რა თქმა უნდა, კულტურის სამინისტროს საჭიროება არსებობის. ეს ახლა ისიც მოდელია ჩვენთან სახელმწიფოსი ასეთი უჭირს ქვეყანას ხო არ არის ისეთი მყარი ეკონომიკა თქვა ჩვენთან რომ კულტურის სამინისტროს არსებობის კითხვა დაისვას ხო კულტურის სამინისტრო ამ ეტაპზე აუცილებელია ამ ეტაპზე და ამ კანონმდებლობებით იმიტომ რომ სხვანაირად კულტურა უბრალოდ ვერ გადარჩა სულს გაფავს. აი ეხლა არის ძალიან მძიმე მდგომარეობა ამ პანდემიიდან და აი ამ რეგულაციებიდან გამომდინარე ძალიან რთულია. შესაბამისად კულტურის სამინისტრო თუ არ შეიქმნა, გამოეყო აი ისევ ხო რა თქმა უნდა. ეხლა ამ ეტაპზე ეს აუცილებელია საჭიროა. დასაწყისში როცა ვერთდებოდა იგივე პოზიცია ჰქონდათ, ანუ ვფიქრობდით რომ მცდარი ნაბიჯი იყო და ჩვენ ვიცოდით რომ ეს იყო მცდარი ნაბიჯი. ჩვენ ცალკე თეატრის ხელმძღვანელებმა რამდენიმე გავაკეთეთ პეტიცია დავიწყეთ ხელმოწერების შეგროვება იმისთვის რომ ეს არ გაეკეთებინათ და ეს არ მომხდარიყო, მაგრამ ну როცა უკვე იქ გადაწყდება მთავრობაში რაღაცა გადაწყვეტილებას მიიღებენ და ასაჯაროებენ, უკვე მერე იმის შეცვლა ძალიან რთულია მოხსენებად და გადარწმუნება და ჩვენ ვერ მოვახერხეთ სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა პირიქით თქვენ. წარმატებები რა. ასევე კარგად იყავით. თვალის